გრძელდება იმედის დილა. ცოტა ხნის წინ სტიქია მუზარმაზარი ზიანი მიაყენა აჭარის რეგიონს და სწორედ ამ სტიქიით დაზარალებულთა დასახმარებლად განხორციელდა და კიდევ ხორციელდება უამრავი პროექტი. Და ჩვენი სტუმარია საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ბატონი დავით ნარმანია. დილა მშვიდობის ბატონო და მშვიდობის სალამები. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე სალამები იმედის მაყურებლებს. 24 მარტის სტიქიამ ნამდვილად ძალიან დიდი ზარალი მიაყენა როგორც მოსახლეობას, ასევე აჭარის რეგიონს. იქნებ გითხრათ, რა თანხა შეადგინა ზარალმა და როგორი მდგომარეობაა ამჯერად? ჯამში მთლიანად ქვეყნის მასშტაბით ჩვენს მიერ დათვლილი მონაცემების მიხედვით 6 მილიონ ლარზე მეტია ზარალი, საიდანაც დიდი ნაწილი მოდის აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაზე, როგორც ზღვის სანაპირო ზოლზე და ზოლისთვის მიყენებულ ზიანზე, ასევე სახლის სახურავებზე. Ზიანი არის ასევე ცალკეულ მუნიციპალიტეტებში, როგორიც არის ოზურგეთის მუნიციპალიტეტი, გორის მუნიციპალიტეტი, დუშეთი, წალენჯი, ხაჩხოროწყუ და ასე შემდეგ. მთლიანად დღეირდგომარობით დათვლილია ზარალის მოცულობა, ისევე როგორც სამუშაო ჯგუფები ადგილობრივ თვითმართველობებში მუშაობენ და მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები. თითქმის ნახევარი სამუშაოებისა უკვე არის შესრულებული. მე გუშინ გორშივი მყოფებოდი, კომისიის ხელმძღვანელი კახი კალაძე იმყოფებოდა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, სადაც ადგილზე ვნახეთ სამუშაოების მიმდინარეობა. მიმდინარე კვირის ბოლომდე ძირითადი სამუშაოები იქნება დასრულებული, თუმცა ბოლომდე არა, იმიტომ რომ ზოგიერთ მუნიციპალიტეტში ზიანი, სადაც დიდია, იქ ცოტა უფრო მეტი დრო დაჭერდება სარეაბილიტაციო სამუშაოებს. და ბატონო დავით, როგორ მიმდინარეობს რეაბილიტაციის პროცესები და ძირითადად აი რა სახის პრობლემები წარმოიშვა? ძირითადად როგორც წესი, თუ აჭარის სანაპირო ზოლისთვის მიყენებულ ზიანს არ ჩავთვლით, არის სახურავების პრობლემები, როგორც მრავალსართულიანი კორპუსების სახურავებთან დაკავშირებული პრობლემებია, ასევე არის თვითონ ფიზიკური პირების საცხოვრებელი სახლები, ანუ ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლები. ძირითადი ზიანი მაინც სახურავების და სახურავებთან დაკავშირებული ხის მასალის დაზიანება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან სწრაფ რეჟიმში მოგვიწია როგორც ხის მასალის, ასევე სახურავების მოძიება, იმისათვის რომ ამინდები არ გაუარესებულიყო და ამით კიდევ დამატებითი ზიანი არ მისდგომოდა მოსახლეობას. თუმცა ჩვენ და საბედნიერო ამინდების გაუარესება ამას შემდგომში არ მოყვა, ანუ წვიმები არ ყოფილა და აქედან გამომდინარე გადავრჩით იმას, რომ ზიანი უფრო მეტი არ არის მოსახლეობისა და ზიანი ძირითადად მაინც უფრო შემოიფარგლება სახურავებით და მასთან დაკავშირებული ხის მასალით. თუმცა ეს ისეთი საკითხებია, რომელიც აღდგენას ექვემდებარება და ამისათვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოიყო თანხა. სქემა არის ესეთი, რომ ადგილობრივი თვითმართველობები მათ ბიუჯეტში არსებულ რესურსებს იყენებენ და შემდგომ სახელმწიფო ცენტრალური ბიუჯეტიდან დაუფინანსებს მათ სრულად იმ დახარჯულ თანხას, რაც ფაქტიურად მათი მხრიდან იქნება ათვისებული. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა ძირითადად თავის რესურსებს იყენებს და იქ მოწესრიგდა როგორც ნაპერდაცვასთან დაკავშირებული. აი მაგასთან დაკავშირებით მინდა და მე თქვა დამსვენებელს პრობლემას ხარ შეუქმნის, ახლა როგორც ვიცით საკმაოდ დიდი ზიანი მიყენდა. დამსვენებელს პრობლემა არ შეექმნებათ, იმიტომ რომ თვითონ უშუალოდ პლაჟებთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურა მოწესრიგებას ექვემდებარება, ანუ უკვე გაიწმინდა პლაჟი, შეიძლება ითქვას სრულად. ბათუმში აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე არის უფრო მეტი ზიანი, მაგრამ ის ნაწილი არ არის ესე ვთქვათ პლაჟისთვის გამოსადეგი ნაწილი. ძირითადად სეზონის დაწყებამდე ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება ისეთნაირად, რომ სეზონ ჩავარდან ნამდვილად არ ემუქრება, ხოლო შემოდგომიდან ჩვენი სამინისტრო დაიწყებს ნაპერდაცვასთან დაკავშირებულ ერთ-ერთ დიდ პროექტს, რომელიც 2014 წელსაც გაგრძელდება. ეს პროექტი უკვე დევს უბრალოდ მოდიფიცირებას, განიცდის ჩვენი მხრიდან, რომ უფრო კმედითი და უფრო გამძლე პროექტი მივიღოთ, რომელიც ამ დაგვარი სტიქიური შემოტევების შედეგად იქნება უფრო მეტად მეტეკი. რა ავადებზეა მაინც გათვლილი რეაბილიტაციის პროცესი, როგორც აჭარაში თქვენ ახსენეთ, რომ დასვენების სეზონამდე, საფხულამდე აუცილებლად მოხერხდება, რომ სრულად აღდგეს თქვათ ის დაზიანებული ტერიტორიები, რაც სტიქიის შედეგად დაზარალდა და დაზიანდა. რაც შეეხება საქართველოს სხვა რეგიონებს? რაც შეეხება საქართველოს სხვა რეგიონებს, საქართველოს სხვა რეგიონებში ძირითადად არის სახურავების პრობლემა და სახურავების პრობლემა
ძირითად მუნიციპალიტეტებში 20 დღის ვადაში გვარდება. Თუ დამატებით სადმე აღმოჩნდება კიდე დაზიანებული, ესეთ შემთხვევაში დამატებით მოხდება მათი შეკეთება, თუმცა ძირითადი ვადა მაინც არის 20 დღიანი ვადა, პრობლემის ფარგლებში სამუშაოების აბსოლუტური უმეტესობა ესწრება. Და ბატონო დავით, ვისაუბროთ უკვე სხვა პროექტებზე. Რამდენადაც ვიცით, სამინისტრომ და სახელმწიფო კომისიამ უკვე დაასრულა საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელ პროექტებზე მუშაობა. Იქნებ ვისაუბროთ, რომელი პროექტები შეირჩა და რატომ მიანიჭეთ მათ უპირატესობა და რა შემდგომარეობს ამ პროექტების არსი? Გუშინ გვიან ღამემდე მუშაობდა სახელმწიფო კომისია, რომელიც ანაწილებს საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან შემოსულ პროექტებზე დაფინანსებას. Მე წინა გადაცემაში თქვენთან ვისაუბრე იმაზე, რომ ჯამში მთავრობის მხრიდან გამოყოფილია 200 მილიონი ლარი საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისთვის. Ჩვენ გავაკეთეთ სპეციალური წესი და ამ წესების საფუძველზე ადგილობრივმა თვითმმართველობებმა წარმოადგინეს ჩვენ სამინისტროში პროექტები. ჯამში 1816 პროექტი შემოვიდა. ძირითადი ნაწილი ამ პროექტებისა ორ უმწვავეს პრობლემას ეხება რეგიონებში. ეს არის წყალმომარაგებასთან დაკავშირებული საკითხები სოფლებში, იმიტომ რომ ეს თემა წლების განმავლობაში მოუგვარებელი იყო, და მეორე შიდა მუნიციპალური გზების მოწესრიგების სამუშები. Არის იქ სხვა პროექტებიც, ეს არის ნაპირდაცვასთან დაკავშირებული პროექტების რაოდენობრივად მესამე. Არის ზოგან კულტურის დაწესებულებების რეაბილიტაციასთან დაკავშირებული პროგრამები და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ უმთავრეს ამოსავალ წერტილად ავიღეთ ის, თუ რა რაოდენობის მოსახლეობას რამდენად მწვავე პრობლემას უგვარებს ესა თუ ის პროექტი, და აქედან გამომდინარე მიიღო კომისიამ გადაწყვეტილებები. ბუნებრივია, ყველა შემოსული პროექტის დაფინანსება ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ რაოდენობრივად პროექტები ძალიან ბევრია და საჭიროებები გაცილებით მეტია, ვიდრე ამას ამ ეტაპზე 200 მილიონი ლარი ეყოფა. თუმცა დამატებით დაფინანსდება, ვთქვათ, ну это იქნება მხარდაჭერის პროექტის დამატებით, რა თქმა უნდა, გარდა ამ პროექტების, ანუ ამ 200 მილიონი ლარის ფარგლებში დაფინანსებული პროექტებისა, 50 მილიონი ლარი დამატებით სოფლებში დაფინანსდება პირველადი საჭიროებები, სადაც სოფლის კრებები. და მიზანი რა არის აი ამ სოფლის მხარდაჭერასთან გახორციელება? სოფლის მხარდაჭერის პროგრამის უმთავრესი მიზანი არის ის, რომ თვითონ საკუთრივ სოფლის მოსახლეობამ გადაწყვიტოს რა ჭირდება მათ, ანუ ყველა სოფელში ტარდება კრება, სადაც სოფლის მოსახლეობა ირჩევს პრობლემას, და ამ პრობლემის დასაფინანსებლად სოფელს მოსახლეობის რაოდენობიდან გამომდინარე პროპორციულად გამოეყოფა დაფინანსება. შეიძლება იყოს სოფლის გზის მოწესრიგება, სოფელში წყალმომარაგების სამუშაოების მოწესრიგება და ასე შემდეგ. ანუ ჯამში 200 მილიონი ლარი პლუს 50 მილიონი ლარი სოფლის მხარდაჭერის პროგრამისთვის, ეს არის ის, რაც ამ ეტაპზე განაწილდება ადგილობრივ თვითმმართველობებში და დაიწყება ძალიან მალე სამუშაოები. თუმცა დამატებით წლების განმავლობაში შესაძლებელია იყოს თანადაფინანსების შესაძლებლობაც ეკონომიკური ზრდიდან გამომდინარე, ან რომელიმე პროექტებში წარმოშობილი ეკონომიიდან გამომდინარე. თუმცა ძირითადი ნაწილი მაინც ეს არის, და მუნიციპალიტეტებს საშუალოდ 3-4 მილიონი ლარი ერგება, ზოგ დიდ მუნიციპალიტეტ შედარებით მეტი, ზოგიერთებს შედარებით უფრო მცირე, და ძალიან ბევრი ხელშესახები საქმე გაკეთდება იქ, და ძალიან ბევრი პრობლემა, რა წლების განმავლობაში იყო დაგროვებული, ამით მოწესრიგდება. ის, რაც წელს ვერ დაფინანსდება, ჩვენს მიერ იქნება, ასე ვთქვათ, მომდევნო წლისთვის შემონახული და გაგრძელდება რა საგვარეულოა ეს პროექტები, იმისათვის რომ მეტი ინფრასტრუქტურა მოწესრიგდეს რეგიონებში. და სამინისტროს სხვა პროექტებზეც ვისაუბრო და მიმართულებებზე, რა გეგმები აქვს ამ ეტაპზე სამინისტროს, თუ იგეგმება სხვა ახალი პროექტების განხორციელება? რაც შეეხება სამინისტროს სხვა პროექტებს, მიმდინარეობს ძალიან ბევრი პროექტი, გარდამავალი პროექტები მიმდინარეობს და პერიოდულად მეც ჩემი მოადგილეებიც სამსახურის სამძღვანელებიც გავდივართ რეგიონებში და ვნახულობ სამუშაოების მიმდინარეობას. ძირითადი პროექტები არის საავტომობილო გზებთან დაკავშირებული პროექტები, ანუ როგორც ავტომაგისტრალი მშენებლობა, ასევე შიდა სახელმწიფოებრივი გზების რეაბილიტაციასთან დაკავშირებული სამუშები. წელს მთლიანად ქვეყნის მასშტაბით 250 კილომეტრამდე გზა მოწესრიგდება და გაკეთდება მხოლოდ ცენტრალიზებულად, ანუ ჩვენი საავტომობილო გზების დეპარტამენტის მეშვეობით. პლუს ამას დაემატება ამ რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ის სამუშები, რასაც მუნიციპალიტეტები თვითონ გააკეთებენ.
Garda amisa წყალმომარაგების სამუშაოები მიმდინარეობს ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში და გაგრძელდება. Europa Investiție Banktan, Halgaformebul, Halshakulebe, Spihadi, Tormoci, Milioni, Euros, Parlepsi, Uzdahut, Municipalitate, Dajc, Rebac, Alomaragebi, Samšaoebi, da, Nacili Gadava, Oretas, Tothmetcels, Uzdahut, Municipalitate, Plius, Samidaba, da, mas mojim Sahureba, S-Projekti, da, Kaumdžobes, Debac, Alomaragebi, nu am Municipalitate, și Nacvlad, Sklis, Grafik, Itmic, Odebisa. Maximal urados da 8 saati anemic odebis regimze unda gada videt, garda amisa municipaluri gamitarebis fondi ahorcielebs kahetshi da damtavrebs areabilitatsio samushoebs da gagzildeba imeretshi ahali proiecte culturale da istoriului adgilebis sajaro infrastructurii moțesrigebastan da kavshirebit anu zalyan bevri samushoebi mimdinarebs da garda amisa chven paralelurad mushaobt Donor organizațiilor, finanțe, samistrostan, șetahve, timisatvis rom, momdeu nuclebis, proiecte, bis inițireba, David Scotake, Danueda, momem zadot, momdeu nuclebis, pisimtero, sa bugeto, procese, anuretas, tatkonicelis, buget, ismasam zadebeli, samoșebi, canon de blobis, fehedi, tu koe, tatske bulia, da, ce nahe Danue, am zadeb, ciritat, mimartulebis, im parametre, psa parametre, bita, sunt da, mimușeau, tunetas, tatkonicelis. Salient, didi, ma dolo, ba, dona David, mă buzane, bis tu, n-am dulat, nici nu luam proiecte, psa hoțele, da, igi, gmeba, ma tiga, hoțele, ba, mumă, vașit, dar mă debesc, gisurep, da, idem, ma tiga, didi, ma dolo, ba, mă buzane, bis tu. Aham, nahut, reclama, șemdec, clasatiani, cronica, da, cronica, șemdec, cuca, visa, obrept, telei medis, ahal proiecte, psa, da, na sebe, ahal, signem, ca să vă mulțumesc pentru vizionare.